დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ FC Mobile-ს. აი ეს და ავიღებთ 3000 ჯემს და გავხსნით ბალებს, ხოლო ეხლა გაჩვენებთ ჩემს გუნდს. ესენი მაინც არ ვიყიდი ამებს, დონატორი არ ვარ. აი აქ შევალთ. აქ არა. აი აქ ესეთი გუნდი მყავს მე. თამაშობ ტურამით შეტევაში, left winger-ით ლაფაელეო, right winger-ით მოჰამედ სალაჰი, CM-ით თამაშობ ზაიერემერთი, კამ პოზიციაზე მიყენია ადუმი პელე, შემდეგ ბელინგემი, ბალდე, ვან დაიკი, სტამი, კუნდე და მარტინეზი. კარგით, ახლა დავიწყოთ მატჩი. მოდი აქ ავიღოთ. ეს აქ. აი ესე. და შეიძლება აქაც გვაქვს პრიზი. დიახ, ავიღოთ. მოდით გადავიდეთ კვესტებშიც რა გვაქვს. დიახ. 200 ჯემი. ძალიან დიდი მადლობა 200 ჯემისთვის. კიდევ აქ გვაქვს ექსტრა ტაიმ გიფთი. ისე აქ ასაღებები ქონდა ესენი. შემდეგ გადავიდეთ აი აქ. შეგვიძლია ეს შევაბაროთ ფულად და ავიღოთ 30 მილიონი. ძალიან კარგი, ეს 30 მილიონი დაგეხმარება იმაში, რომ უკეთესი ფეხბურთელები ვიყიდოთ. ხოლო ეხლა ექსტრა ტაიმში მოდით შევაბაროთ ესენი და დავიწყოთ მატჩი. კარგით. ეხლა კი დავიწყოთ მატჩი. სად იყო? აბა აქ შევიდეთ და უცებ ნახოთ. რა ივენთებშია? აი ჩელენჯ მოუდი. და აი ეს CB. მოდით ვითამაშოთ. და ეს 104 ოვერიალნი CB-ია. გონი ჩემს ტამს არ ვიცი თუ ჯობია. ამას დახურავთ დღეს და გავხსნით პაკს და ვნახოთ რას დაგვიგდებს. კარგით, აქ გვიჩვენებენ ზლატან იბრაჰიმოვიჩს. კარგით, ჩვენ დავიწყოთ მატჩი. კარგია. აქ არის კუნდე, ბელინგემზე პასი. ანუ ატოზე თამაში არ მიყვარს მე ახლა. ესე რომ და რაფაელეაო წავიდა, დაიძრა ეგრევე ცენტრისკენ, ჩააწოდება. რა მის ხერებში დაიჭრა. კარგით, აი იქ. აი ესე. აი ესე, კარგია. არა! შენი. კაი, ამას უცებ მოვუგებ რა. მაინც არაფრის მანქნისი არ არის. და უცებ მოვუგებ ზაირემერი. რა კარგი დარტყმა იყო ზაირემერის. და გაიტანა გოლი. ესეთი კარგი ზაირემერისგან ძალიან კარგი მოძრაობა იყო და ძალიან კარგი დარტყმა იყო. მოდი აქ გავჭიმოთ კრიფში. მანუელ ნოიერი მინდა რომ აქ გავიტანო მაკრატელა და შემოგთავაზო ძალიან ლამაზი გოლი, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვიტანთ მაკრატელას, მაგიტო უგდებ ხოლმე თავზე, რომ იქნებ მაკრატელა დაარტყა პალბოვიჩი, მაგრამ წაართვა მოჰამედ სალაჰმა, გაიქეცი ტურამი, არა! აი რა გამეხსენდა ისი, აი World Cup-ზე რა იყო ისა თამაში და ბოლო წუთებზე რო გავიდა კოლომოანი, ზუსტად ეგრე გავიდა თითქოს. და ეგ გამახსენდა რომ დაარტყა, მაგიტო დავარტყინეს და მოდი აქ რაფაელეოს მივცეთ, აქ კი ტურამს გაიქეცი მოჰამედ სალაჰო. ალბათ What? ეს რა იყო უბრალოდ? ეს რა დებილობა იყო უბრალოდ? კარგი. კარგია ტურა. ტურამის დარტყმა და გოლი. 1-0. არა, 1-0. ნუ, 3-0. მეც მაგარი ვარ, მოდი შუა ვიდეოს დროს ესენი აღარ გავაკეთოთ. ვაიმე. ვაცილეჩ. ვაცილე. მოდი. ახლა ბევრი გადავების გარეშე. დავიწყოთ კარგი მატჩი, აქ დამხამოცალახი. აქ ბელინგემის დრიბლინგი, ბელინგემი შემოიწია შეჯამაში დაარტყა და გადააცილა და კარგით, მოდი ეს მატჩი მოვიგეთ და შემდეგ მატჩზე გადავიდეთ. ბოდიში ცოტა ისევ რაღაცნაირად და მაყველებს ბოდიშით. არ ვიცი, ხა არის 500 ჯემიანი მატჩი და ეს 500 ჯემიანსაც მოვიგებ. ადვილი მოწინააღმდეგეები არიან და უცებ მოვიგებ ხოლმე რა. საერთოდ ზაუც რატო ვაწვდი აქ? პასი აქეთ. შემდეგ რა გავაკეთე ბიჭო? ბურთს გამოიცალა? ატკინდა? ბიჭო ესაა ნამდვილი ფეხბურთი? ეს ნამდვილი ფეხბურთის რა გითხრათ? ტურამი ეცა ჩავგდოთ ზაირემერის დარტყმა ხარიხა მიხსნა. არის კარიდან დაწყება. რა დაძაბული მატჩია. ძალიან დაძაბული. იმენა. აუ, ძალიან ჭირდავს ბოდიშით ესეთი ხარვეზებისთვის. იმიტომ რომ ძალიან მიჭირდავს ტელეფონი ან ინტერნეტი. ხო და ბოდიშით ესეთი ტექნიკური ხარვეზებისთვის რომ ვერ გასიამოვნებთ ვიდეოებით. მაგრამ კარგი დღეს კი გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს და დავდებ. შეიძლება ხოლმე ისევი აქტიურო, რომ დღეში ორი ვიდეო დავდო, მაგრამ მე ჩემთვის ძალიან ძნელია ორი ვიდეოს დატება. დაედითება და ძალიან ძნელია რა. და დღეს ორი ვიდეო დაიდება. თამნეილიც, თამნეილის დადებაც არის ძალიან ძნელია. კარგით, ეს მოგცემთ ვისაც გინდათ იუთუბერობა დაიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან კაია, თან კარგად მოიხოდებით, ზოგი რო დაგილაიქებთ ვიდეოს, ანუ არ გეწყინებათ, რომ აი ნული ვიდეო, რაღაც სამ ვიდეოს რო ტატებ და ნული ლაიქი გვაქვს, ძალიან გწყინს, მაგრამ შეიძლება ისა ერთმა ვიდეომ ისეთი გავარდეს, რომ ისა ერთი ვიდეო ისე გავარდეს, რომ ალბათ 1000-მა კაცმა ნახავს და შეიძლება 500 ლაიქიც იყოს. შემდეგ ეგეთი სტიმულიც ძალიან კარგია და მოდი მეც მომეცით სტიმული და დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერათ არხი თუ რომ დავდოთ მეტი ვიდეოები. წინა ვიდეო დავდე გუშინ, Brawl Stars-ის ვიდეო იყო სტადროპების გახსნა და სტადროპები გავხსენით და ნახეთ, გადადით ეხლავე. თუ გინდათ დალაიქეთ ის ვიდეო, ნახეთ რა დავაგდეთ და კიდევ ლეჯენდარი სტარდროპის გახსნა რო იყო, მან ვიდეო ვერ გადავიღე, იმიტომ რომ სხვაგან ვიყავი, თორე გადავიღებდი ვიდეოს და დავდებდი. მაგრამ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ დამიგდო. ის რომელიღაცა ბრაულერის ის დამიგდო, Star Power-ი დამიგდო. მე მაინც კმაყოფილი ვარ Star Power-ითაც და აი აქ დავარწყავთ და ვერ გავიტანეთ. მაგრამ მადლობა მაინც Brawl Stars იმის გამო, რომ Star Power-ი მაინც მომცა. Star Power-ი ძალიან მიჭირს, ქოინებშიც მიჭირს. ნული ქოინი მაქვს ახლა Brawl Stars-ში, იმიტომ რომ ქროუს ვუყიდე Hyper Charge-ი და ისა კიდე რა უნდა მეთქვა. ხო, დღეს თუ გვაჩუქებენ რამეს, ნუ გუშინ წინაც გვაჩუქეს და დღესაც კი არა, გუშინაც გვაჩუქეს და იმედია დღესაც გვაჩუქებენ რამეს. ძალიან მადლობელი ვიქნები და დავდებ ასევე ვიდეოს. აქ კი მაკრატელას ცდილობდა, მაგრამ არ გამოვიდა, კიდევ ერთი დარტყმა და შეაგდო რაფაელეო და ბოდიშით ტექნიკური ხარვეზების, იმიტომ რომ ეხა სხვაგან რა, ანუ ჩემ სახლში ვარ, მაგრამ სხვა ოთახში ვარ და იმ ოთახში ძალიან არ იჭერს ინტერნეტი. ნახე, გოლი გავიტანე და 1000 წლის მერე ამოღეს ხალხმა ხმა, მაგრამ არა უშავს, მაინც ჩემთვის ეს დაალაიქეთ ვიდეო სტიმულია და უფრო კარგ ხარისხში დავდებ ხოლმე ვიდეოებს, რომ არ გამიჭედოს და სხვა ინტერნეტში მივუყარო არ გამიჭედოს. კარგით, აქ სტიმულს მომეცით და ძალიან ბევრ ვიდეოებს დავდებ. აი ძალიან ბევრ ვიდეოებს. აი ძალიან ბევრ ვიდეოებს და იმენა აი ჩემი ნახვები იქნება რაღაც ასწაულიო რა. ერთმა ჩემმა მეგობარმა მეგობარმა რა ნათესავია ერთი ჩემი რა. და იმედია დღეს ერთად გადავიღებთ ვიდეოს. ერთად რა, ანუ იმედია ერთად გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს და გეტყვით მოდი სახლს და გადადით და გამოიწერეთ. თუ ისეც არა გაქვთ გამოწერილი და მოკლედ აწერია გოჩა გეცეპო და გთხოვთ რომ გადახვიდეთ და დალაიქოთ ვიდეო, მისი ვიდეო დალაიქოთ და შეძლებთ რომ ახლიც გამოიწეროთ და მასაც მივცემთ სტიმულს რომ დადოს ბევრი ვიდეოები. მოკლედ იცით მე მალე რა, ანუ მე მალე სხვაგან გადავცხოვრდები. სხვაგან გადავალ საცხოვრებლად, მაგრამ აი არაფერი მაინც დავდებ ხოლმე ვიდეოებს. თან უფრო კარგ ვიდეოებს, იმიტომ რომ იქ კაი ინტერნეტია და ნახეთ, მერეტი რა შვება, ოპა რა გოლი გავიტანეთ. მერეტი სეივები. უბრალოდ საოცარი სეივები გააკეთა და ესეც გოლიც გავიტანეთ. ახ, უბრალოდ რა სეივები გააკეთა. აი აქ კი ნუ მაკრატელა არ იყო მთლად, მაგრამ ძალიან კარგი აკრობატულ სტილში გაიტანა, მაგრამ ეს არაფერია. მოკლედ გთხოვთ რომ ხი გამოიწეროთ და ლაიქოთ ვიდეო და ზარის ღილაკიც დააქტივოთ. მოკლედ აქ ესე დისლაიკი დატოვეთ. არ გინდა დისლაიკი? ჩემ ნათესავს აქვს გაკეთებული არხი 3 წელია და არის 123 იმაზე გამომწერზე და ვისაც არ აქვთ გამოწერილი არხი მაგისი დალაიქით ვიდეო, დავლაიქით ვიდეო და გამოუწერეთ არხი, რათა მისცეთ სტიმული. მე TikTok-ზეც მაქვს ვიდეოები, ლუკა დებილური ნაწერია და ზუსტად იმ ფუძზე რაც მაქვს ფოტო, ეგეთი ფოტო მაქვს. შეგიძლიათ გადახვიდეთ და დამაფოლოვეთ. კარგით. ეხლა ვთამაშებთ კიდევ სამ მატჩს. ო, თუ? მოდი იმას დაცვას არა. მოგესალმებით თქვენ მეგობრებო. თამაშმა მოკლედ აი აქ ვიყავ შესული. თამაშმა არ მომცა 3000 ჯემი რატომღაც. და არადა ის დახურული მაქვს უკვე და 3000 ჯემიც არ მომცა და ის პლეიერიც არ მომცა. და აქ ექსჩეინჯებშიც არ მაქვს არაფერი. მოკლედ არ ვიცი. იმენა აუ ტყუილად ვიწყვალე. მაგდენი მატჩი ტყუილად ვითამაშე. მოკლედ. მოდი ჩვენ დავასრულოთ ამით ვიდეო. კარგად იყავით. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ავაჰეთ და აბახოთ.